მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო და როზარხის სტუმრებო და როზარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით და როზარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ნათელმხილველის ტარო, ასე თემაზე. ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა მიმართულებებს, სხვადასხვა სფეროებს, სხვადასხვა სურვილებს, ადამიანთა სხვადასხვა სურვილებს. ეს არის ბრძოლა სიცოცხლისთვის, ბრძოლა საკუთარი თავის დამკვიდრებისთვის, ბრძოლა გადარჩენისთვის, მატერიალური კეთილდღეობისთვის, ჩვენი ძმებისთვის, ჩვენი დებისთვის, ახლო ნათესავებისთვის, ოჯახისთვის, შინაურებისთვის, მშობლებისთვის, შვილებისთვის, ჯანმრთელობისთვის ბრძოლა, ქორწინებისთვის, პირადი ურთიერთობისთვის ბრძოლა, სიკვდილისთვის, სასამართლოსთვის, ომისთვის ბრძოლა, ინტელექტისთვის, სოციუმის, საზოგადოება, საზოგადოების მიმართ. თქვენ წარმოიდგინეთ, საზოგადოებაც ჭრელია, ხო, და ძალიან დიდი დიპლომატია გმართებს. მეგობრებისთვის, კავშირების სოციუმში და ჩვენი მტრები კიდევ. განვიხილოთ, აბა, განვიხილოთ ეს საკითხები. მივყვეთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს? როგორ ხედავს ამ ყველაფერს ტარო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც ვერ მოუხერხებია, რომ ესა თუ ის საკითხი, ესა თუ ის ადამიანი, ამათო იმ ადამიანს მიუჩინოს თავისი ადგილი, ესა თუ ის საკითხი მოაწეს როგორც და დაარეგულიროს. მოდით, მომისმინეთ, იქნებ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია, ხო? შეიძლება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, შეიძლება თქვენ აღმოაჩინოთ საკუთარი თავი, აი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს და შეიძლება თქვათ, რომ როგორ ჩემზე საუბრობს, როგორ ჩემზე მოდის ინფორმაცია. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ისეთი ინფორმაცია გაჟღერდეს, რომელიც სასიცოცხლოდ გამოგადგებათ. ნახოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. პირველი. ბრძოლა სიცოცხლისთვის. უკაცრავად. ბრძოლა. თქვენი, ანუ ეხლა მაინტერესებს მე, თქვენი პოტენციალი, თქვენი ნებისყოფა, თქვენი ენერგეტიკა, რამდენად ძლიერი ხართ, რომ იბრძოლოთ ცხოვრებაში. ნახოთ, ვიზე ხართ დამოკიდებული, რაზე ხართ დამოკიდებული. ნახოთ, აბა. თქვენ გაქვთ თქვენი მატერიალური სფერო, ფინანსები, თქვენი შემოსავალი, ამასთან დაკავშირებით არავისი დახმარება არ ჭირდებათ. ეხლა ამ ეტაპზე ხართ გაურკვევლობის წინაშე, რომ ვერ ერკვევით, როგორ მოიქცეთ. ეს გაურკვევლობა ეხება გრძნობებს. გრძნობებს. აბა ვნახოთ თქვენი გაურკვევლობა. თქვენი გაურკვევლობა სიყვარულს და გრძნობებს ეხება. აი ნახეთ, სიყვარულს და გრძნობებს. ზოგჯერ ფიქრობთ და კითხვის ნიშნები გიჩნდებათ. იქნებ აღარ ვუყვარვარ, ან იქნებ მე აღარ მიყვარს. ხო ხვდებით? აბა ვნახოთ აქ ტულს ზედაც შევეკითხოთ. ტულსთან დაკავშირებით. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ძლიერი რგოლი, ძლიერი ადამიანი. თქვენ გიყვართ ადამიანი, მაგრამ ეს არ არის ის სიყვარული, აი თავითო გადაეშვებიან ხოლმე სიყვარულის მორევში. თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს. თუნდაც ეს ადამიანი გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ხო, ნუ რაღაცნაირად ჩათვლით, რომ უნდა გასულიყო ეს. აი ძალიან, ძალიან გონივრულად მეუდგებით ამ საკითხს და არ იდარდებთ, როგორც სხვები დარდობენ. ნახოთ კიდევ ცოტა ერთი მოკლედ შევეკითხოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და გადავიდეთ მერე მატერიალურ კეთილდღეობაზე. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახოთ. და სულ ბოლოს შევეკითხები, თუ რა მოდის თქვენთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, და ოჯახების საკითხი, ახალი პარტნიორი, ახალი სიყვარული, თუ რა. ასე რომ ჩვენ მანამდე უნდა განვიხილოთ სხვადასხვა სურვილები, ადამიანთა სხვადასხვა სურვილები. ხო, ესე იგი, პირად ურთიერთობას ეხლა როგორ ვხედავთ, გასულს თუ დარჩენილს, აი ამ დარჩებით თუ გახვალთ ამ ურთიერთობიდან, ნახოთ. ხო, მაგაზე ფიქრობთ. იცით რა არის, ეს ისეთი ურთიერთობა, რომ მე მგონი თითსაც არ გაანძრევთ. თითსაც არ გაანძრევთ, რომ თქვენ აღადგინოთ ეს ურთიერთობა, რაღატომღაც, რაღაცის გამო, თითქოს დაიღალეთ, თითქოს უკეთესი გინდათ. არ გაკმაყოფილებთ ეს ურთიერთობა, ეს პიროვნება. არ გაკმაყოფილებთ, თითქოს თქვენი არ არის. პიროვნება კი ნახეთ, გასულია.
შეიძლება ითქვას, რომ გასულია თქვენი პარტნიორი. Აი, რა ნიშნავს ახლა გასული? Რომ თან არის თქვენთან და თან სხვაგან არის. Აი, რაღაც ოცნებებშია. Დაფრინავს რა, დაფრინავს. Თუმცა კარგად გრძნობს თავს თქვენთან, მაგრამ თქვენთან უკვე მობეზრებ, თქვენ უკვე მობეზრებული გაქვთ ეს პიროვნება. ხო. Ну, а як ჩანს, რომ დაიძაბება სიტუაცია, შემოკარგებო, თუ არ არის უკვე დაძაბული. Აი, თუ არ არის უკვე დაძაბული სიტუაცია. Მოგეთ მე მგონი ეს უფრო თქვენგან მოდის, იმიტომ რომ აი მოგბეზრდათ უკვე, მოგბეზრდათ. აა ხედავთ, ხედავთ მასში ისეთ მინუსებს, რომ ეს თქვენთვის მიუღებელია. ხო ხდებით? ეს არის საჯარო გაშლა, ყველაზე არ რეზონირდება. ვიღაცას ენიშნება ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის აბსურდი იქნება. მოკლედ აი ასე. შემდეგი, შემდეგი სურვილი ადამიანები, ადამიანზე, რომელსაც აქვს მატერიალური სურვილი, მატერიალური კეთილდღეობის სურვილი. ნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა, როგორ ხედავთ თქვენ უახლოეს მომავალში, ან ეხლა როგორ ხედავთ ჯერ პირველ რიგში? ეხლა როგორ ხედავთ? ეხლა როგორ ხედავთ ამ ეტაპზე თქვენი მატერიალური კეთილდღეობა? იყავით ძალიან კარგად, ну რაღაცა ცოტა ხნის წინ, მაგრამ ეხლა გაჩერებულია სიტუაცია. რატომ? რამ გამოიწვია? მოდით შევეკითხოთ აბა და როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? ეს ყველაფერი აღდგება, მაგრამ იმისათვის, რომ ეს აღდგეს ეს ყველაფერი, ამიტომ კურსი უნდა შეცვალოთ. დაბა ვნახოთ, რა კურს გთავაზობთ. კურსი, ანუ ვარიანტი. უნდა დაფიქრდეთ თქვენი ემოციური, თქვენი ემოციები, ასე ვთქვათ, ემოციები უნდა ჩაანაცვლოთ პოზიტივით და კრეატიულობით, უნდა იფიქროთ მომავალ გეგმებზე, რაც უფრო წაადგება თქვენ საქმეს და იცით რა, თქვენ გართმევთ აქ თქვენს აი აზრებს, თქვენი გონების ენერგიას, აზრების ენერგიას გართმევთ პირადი ურთიერთობა, პირად ურთიერთობაზე ფიქრის ენერგია. თქვენ გეფიქრებათ პირად ურთიერთობაზე, იმის მაგერად, რომ თქვენ საქმეზე იფიქროთ და ეს პირდაპირ აისახება თქვენ საქმიანობაზე, იცით? იჩაგრება თქვენი მატერიალური კეთილდღეობა. რატომ? იმიტომ რომ პირად საკითხებზე ძალიან ბევრს ფიქრობთ. პირად საკითხებთან დაკავშირებით ვნახოთ, როგორ ხედავთ. აჰა. პირად საკითხებთან დაკავშირებით ამოდის თქვენი უკმაყოფილება, როგორც წეღან გამოჩნდა და აი ეს უკმაყოფილება ჩრდილავს, მოკლედ, აი ამ თქვენ საქმიანობას და ხო ხვდებით, რომ ეს თქვენი საქმიანობა ზარალდება. ამიტომ ეს არ დაუშვათ. ეს არ დაუშვათ, რომელთაც თქვენ ძალიან გჭირდებათ ეხლა ამ ეტაპზე კარგი მატერიალური მდგომარეობა. მესამე, თქვენი ძმები, დები, ახლონათესავები, ნახოთ, როგორი ხართ მათთვის და ისინი როგორი არიან თქვენთვის. როგორები არიან ისინი თქვენთვის? ძმები, დები, ახლონათესავები, ნახოთ. თქვენ როგორ ჩანხართ თქვენ პირველ რიგში მათ თვალში? თქვენი ძმების, დების, ან ძმის, დის და ახლონათესავების თვალში როგორ ჩანხართ? როგორ ჩანხართ? ჩანხართ ადამიანი, რომელიც ცდილობთ რომ იყოთ ბედნიერი, მაგრამ არ გამოგდით ბედნიერება. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ემოციური ხართ, ძალიან მგზნობიარე ხართ და შეიძლება ადვილად დაექვემდებაროთ თქვენს გრძნობებს და ემოციებს, თუნდაც სიყვარულს. ძალიან ადვილად დაემორჩილებით ხოლმე რაღაცას, აი რაღაცა ემოციებს. აქ ჩანხართ როგორც მარიონეტულ მდგომარეობაში ყოფი ადამიანი და გათამაშებთ ეს ენერგეტიკული ქანქარა, იგივე დემონი, გათამაშებთ ადვილად. ამას ხედავენ თქვენი ძმები, თქვენი ახლობლები, თქვენი ოჯახის წევრები და მათ ეს არ მოსწონთ, ეს თქვენი ხასიათი, ეს თქვენი დამოკიდებულება. აბა ნახოთ ერთი, მათი განცდები, ოჯახის წევრების განცდები, ნათესავების განცდები. ნათესავების განცდები, ნათესავებს და ოჯახის წევრებს ჯერ ერთი ძალიან კარგად არიან თქვენს მიმართ განწყობილი თქვენი ნათესავები, თქვენი ოჯახის წევრები. მათ უნდათ რომ თქვენ დაოჯახდეთ, რომ თქვენ ყავდეთ შვილი, თქვენ ყავდეთ თქვენი მეუღლე და გეყოლებათ კიდევაც, იმიტომ რომ აქ ჩანს ბედნიერება. აქ ჩანს ბედნიერება და თქვენი ფეხმძიმობა, ვისაც უნდა დედობა. თქვენ გეყოლებათ ოჯახიც და შვილიც გეყოლებათ და მერე ალბათ შვილებიც.
შემდეგ ოჯახის შინაურები და მშობლები. ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ზოგადად ოჯახის მიმართ. ვნახოთ ზოგადად ოჯახის მიმართ თქვენი დამოკიდებულება როგორია. ნამდვილად გინდათ თქვენ რომ ოჯახი ყავდეთ. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ხართ გულნატკენი და ფიქრობთ ამაზე. ნახეთ თქვენს ოჯახზე, თქვენს საკუთარ ოჯახზე ფიქრებათ. აქ ჩანს კიდევ სულ რაღაცა ახლო წარსულში დასრულებული თქვენი ურთიერთობა, რის გამოც ხართ გულნატკენი და გეფიქრებათ ამაზე. არა უშავს, ყოველთვის ხო ვერ გაგვიმართლებს, არა? მოხდა რაღაცა, გავიდა და დასრულდა ეს ურთიერთობა. მაგრამ თქვენ ამ ურთიერთობიდან მაინც უნდა გამოიტანოთ რაღაცა სასარგებლო თქვენთვის. ვინ იყო, რა იყო, რატომ დასრულდა? იქნებ სამყაროს ესე სურდა. თუნდაც ესე სურდა. უფრო კარგ ბედს გიმზადებთ. ესეც ხო არის, რა? უფრო კარგ ბედს გიმზადებთ. აი ეს არის. და ამისთვის იყავით უფრო ორიენტირებული. ხო, შემდეგ შვილები. Ну, შვილები ვნახოთ. ეს არის მათთვის, ვისაც ყავთ შვილები. ვნახოთ. შვილები. თქვენ და თქვენი შვილები. თქვენ და თქვენი შვილები ვნახოთ, როგორ ჩანან. აი აქ გამოჩნდით თქვენ. ეს არის ზედმიწევნით მოწესრიგებული მშობელი. ზედმიწევნით. აი შეიძლება ითქვას კომპიუტერულად დაპროგრამებული, რომ იცოდეს ერთი წამით. ხო, საუბრობდი აი ამ მონეტების დედოფალზე. ეს ქალბატონი არის, როგორც ის აი დაპროგრამებული, როგორც აი კომპიუტერულად რომ დააპროგრამებ ადამიანს ყველაფერი თავდავის ადგილზე ოჯახში. შვილებისთვის, მეუღლესთვის, თავის საქმისთვის, აი დროის რაღაცა მონაკვეთები აქვს, აი ესე დაყოფილი იმ საქმისთვის, ამ საქმისთვის. და ამიტომაც არის ეს ადამიანი ძალიან მოწესრიგებული, ძალიან ზედმიწევნით პუნქტუალური და მოკლედ ბიზნესვუმენია. და ბიზნესი კი ითხოვს ზედმეტ აი წესრიგს. გადაჭარბებულ წესრიგს. ესე სხვანაირად არ გამოვა ბიზნესი. უნდა ითვალოთ, უნდა იყოთ მოწესრიგებული, უნდა კონდეთ გათვლილი დღის რეჟიმი, უნდა კონდეთ და ასე შემდეგ. აი ეს არის წარმატებული ქალი. ხო და ეს რომელი იყო? ეს იყო შვილები, ხო, შვილების სახლი. ხო. აი ესე. შემდეგ ჯამრთელობა. ჯამრთელობა თქვენ და ჯამრთელობა ვნახოთ. ჯამრთელობის საკითხი, როგორ ჩანს, ვისაც აქვს ჯამრთელობის პრობლემა. ვისაც აქვს ჯამრთელობის პრობლემა ვნახოთ. ჯამრთელობის პრობლემა აქ ჩანს. ნივთიერებათა ცვლა, ნივთიერებათა ცვლის პრობლემა, ვისაც აქვს წონის დაგლების პრობლემა. ამ ყველაფერს ძალიან კარგად მოაბავთ თავს და ძალიან კარგად დაძლევთ. იმდენად რომ თქვენს საპირისპირო სქესის წარმომადგენელს ძალიან მოეწონებით. ჩანს ფორტუნა და აბავნახოთ ეს ბედის ბორბალი დატრიალდება ისე როგორც თქვენს ინტერესებს წაადგება. კი ბატონო, და ჩანხართ აქ თქვენ საქმიანი, შრომის უნარიანი, სამსახურში თუ არ ვიცი რაც არის თქვენი საქმე და ასე შემდეგ. მოკლედ მუშა მდგომარეობაში ჩანხართ ძალიან მალე. მოგიწესრიგდებათ ეს ყველაფერი, ეს პრობლემები რაც გაქვთ ჯამრთელობის. სამუშაო მდგომარეობაში, უბრალოდ მუშა მდგომარეობაში კი არა, სამუშაო. შემდეგ ქორწინება, ვისაც აინტერესებს ქორწინების საკითხი, ნახოთ. ვისაც აინტერესებს ქორწინების საკითხი, გადის წლები, არ ჩანს არავინ. მარტო ხართ, გაინტერესებთ როდის გამოჩნდება კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც დაოჯახდებით. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? ტუზის თასები ამოვიდა და გვერდხების დედოფალი. რაღა თქმა უნდა, ცოტაც მოითმინეთ. ეს ყველაფერი გამოჩნდება თავის დროზე ყველაფერი. სამყარო მიცის როდის, როგორ, რანაირად, რა დროს. ნუ ნერვიულობთ. მოეშვით, დაწყნარდით, დამშვიდით, არ დაიძაბოთ, არ ინერვიულოთ, მიყევით დინებას, თვითონ მოვა ბედი. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა სახლში არ მოვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოჩნდება. აი ესე, თქვენ ჩახართ საკმაოდ წარმატებული, ენერგიული, კვერთხების დედოფალი.
კვერთხების დედოფალია დიახეს და ტუზების თასები. აი ეს კმაყოფილება თქვენი. ეს არის ქორწინებასთან დაკავშირებით. შემდეგ ეს არის სასამართლო ომი. ვნახოთ სასამართლო ომი. ვისაც აქვს საქმე სასამართლოსთან. ვისაც აქვს საქმე სასამართლოსთან, ვნახოთ ერთი და ვინც ომობს. ბრძოლაშია. ხო არიან ესეთი ადამიანები, რომელთაც აქვთ ძალიან ისეთი საბრძოლო განწყობა. სულიბრძია. ნახოთ. თქვენი ეხლანდელი განწყობა რაღაცის მიმართ, რასაც ებრძვით, ან ვისაც ებრძვით. აბა ნახოთ. როგორ ჩანხართ? ოხ, თქვენი გამარჯვება ჩანს, ნახეთ. თქვენი გამარჯვება ჩანს ამ ბრძოლაში, მე არ ვიცი რა ბრძოლაზეა საუბარი, მაგრამ თქვენი გამარჯვება ჩანს და დიდი სიხარული. აი ესე. შეგიძლიათ ეს სურათი დასკრინოთ და შეინახოთ. შემდეგ ინტელექტი, ნახოთ. ინტელექტი განათლება, ვისაც უნდა, კარიერული წინსვლა, ვისაც უნდა პროფესიული ზრდა, ვისაც უნდა ინტელექტის განვითარება, აბა როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ, ვისაც აქვს გამოცდა ჩასაბარებელი. შევხედოთ ერთი როგორ ჩანხართ, ვისაც გაქვთ ჯანმრთელობა კი არა და გამოცდა ჩასაბარებელი. პერსპექტივა, რომ ამ გამოცდას ჩააბარებთ, ნახოთ. ნერვიულობა ჩანს ამასთან დაკავშირებით. ნერვიულობა, იცით ამ ეტაპზე რაღაცა ნერვიულობა ჩანს, მაგრამ ისე საბოლოოდ საერთოდ სამყაროს შეწევნა ჩანს. კი, აქ ჩანს კვერთხების პაჟი, ეს არის მხიარული, გამარჯვებული, ახალგაზრდა. კი ბატონო, ჩანს. აბა ვნახოთ ახლა პროფესიული ზრდა. ვიღაცა მაგისტრატურაში სწავლობს, ვიღაცა დოქტორანტურაში სწავლობს. აბა ვნახოთ წარმატებით დამთავრება, ერთიც და მეორეც. ნახოთ წარმატებით დამთავრება. აი, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, თქვენს ფარეს არის ჩემოკარგებო. მაყოფილი იქნები და ბედნიერი ღმერთმა სულ წარმატებულ გზაზე გატაროთ. შემდეგ სოციუმი, საზოგადოება. სოციუმში და საზოგადოებას თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ ერთი როგორ ჩანხართ. როგორ ჩანხართ სოციუმი, საზოგადოების მიმართ. სოციუმი, საზოგადოება ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ განწყობილი. რატომ გეეჭვებათ? ნუ გეეჭვებათ, იმიტომ რომ ასეა. და არ დაგავიწყდით, როგორც ვართ ჩვენ განწყობილი, აი ისე იქნება საზოგადოება ჩვენს მიმართ. ამიტომ აი ეს ეჭვები მოიშალეთ, იმიტომ რომ თქვენ მართლა უყარხართ ადამიანებს. ეხლა ყველა გამორიცხულია, რომ ყველას უყარდეთ. ყველა რანაირად იქნება ეს. და ამიტომ იმ ადამიანებს ნუ გეფიქრებათ, რა ვინც არიან ესენი მცირე რაოდენობაში. ზოგადად თქვენ უყარხართ საზოგადოებას, ადამიანებს და აი ჩანს აქ თქვენთვის სამყაროსაც უყარხართ. სამყაროსაც უყარხართ. შემდეგ მეგობრები და კავშირები სოციუმში, ვნახოთ. მეგობრები და კავშირები სოციუმში, თქვენი სიყვარული მეგობრებისა და აი ესეთი სოციუმში, აი ესეთი როგორ გითხრათ, საუბრები, კავშირები, აბა ვნახოთ ერთი როგორ ჩანს. სოციუმი, ის არის ფეისბუქი და ასეთი საიტები. სოციუმში ვინმე ხომ არ გიყვართ? და გეფიქრებათ ამაზე? სოციუმში მე მგონი შეყვარებული ხარ თქვენ ვიღაცაზე. ამოვიდა ოთხიანი ხმლები. კი ბატონო, და ამაზე გეფიქრებათ. ჩემო კარგებო, ერიდეთ სოციუმში ადამიანების შეყვარებას, სოციუმიდან ნაცნობობას. იმიტომ რომ მე ვიტყოდი მაგათად 100%-დან 95% თავდება მარცხით. არასასიამოვნო, არასასურველი ნაცნობობით. ამიტომ არ გირჩევთ. ნუ ახლა რა თქმა უნდა გააჩნია ეს, ვისთვის რა არის პრიორიტეტული, ზოგი გართობისთვის გაიცნობს ვიღაცას და კი ბატონო ღებულობს გართობას. მაგრამ თუ თქვენ სერიოზულად
ფიქრობთ, რომ ვიღაცა შეიძლება სოციუმში, სოციუმიდან გაცნობილი იყოს თქვენი მეორე ნახევარი, მაგის იმედი, რა ვიცი, მაგის შანსი და მაგის ალბათობა ძალიან ცოტა, რა. მინდა გითხრათ, ძალიან ცოტა. შემდეგ და მტრები. ნახოთ, მტრების მიმართ თქვენი განწყობა და საერთოდ ყავთ მტრები, აბა შევეკითხოთ ერთი. მტრები, როგორ ჩანან თქვენ ცხოვრებაში? და ბოლოს დაპირებული შეკითხვა იქნება თქვენი მომავალი ბედი. აბა ნახოთ, როგორ ხედავთ მტრებს თქვენ ცხოვრებაში? მტრებს როგორ ხედავთ? სამყაროს ძალიან უყვარხართ თქვენ. ძალიან უყვარხართ. მტერი თუ იქნება თქვენ ცხოვრებაში, იმასაც თუ ქვია მტერი, არ ვიცი, ну შეიძლება გული გადგინოთ შეყვარებულმა. აი ეს. თუ ამას მტრად განвихილოთ, არ ვიცი, მაგრამ ერთადერთი თუ ვინმე გულს გადგენთ, ეს იქნება შეყვარებული ადამიანი. აი ეს. თორე ისე დარაჩენი როგორც ასეთი მტერი თქვენ არ გყავთ. და მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი მომავალი ბედნიერება. რას გიმზადებთ სამყარო? ისვის უნდა იყოთ მზად. როგორ გაგვიგრძელდა საუბარი? რისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ, რას გიმზადებთ სამყარო. სამყაროს უყარხართ ძალიან. ამაზე გეფიქრებათ, ამაზე ფიქრობთ, მაგრამ ერთადერთი ნაკლი რაც არის, ეს არის თქვენი ფსიქოსომატური მდგომარეობა, აი წარსულისკენ გეფიქრებათ, წარსულისკენ მიდის თქვენი ფიქრები, მიჯაჭულობა გაქვთ წარსულზე. გამოდით ამ წარსულიდან, რა დაგჩენიათ? რა დაგჩენიათ წარსულში? მორჩა უკვე დასრულდა, დასრულდა წარსული. იფიქრეთ მომავლისკენ. როგორც ვერ დააბრუნებთ გუშინდელ ღამეს, გუშინდელ დღეს, ისე ვერ დააბრუნებთ წარსულს. შეიძლება ვიბრირება მოახდინოთ აი პროცესების, რომელიც დაგამახსოვრდათ უარყოფითად გონებაში. და შეიძლება აი რაღაცა გამეორდეს ეს თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ არ გირჩევთ განსაკუთრებით წარსულის აი უარყოფით მომენტებზე ყურადღების გამახვილებას. არ გირჩევთ. იფიქრეთ უფრო მომავალზე. აი ნახეთ თქვენი ფიქრები ჩანს და თქვენი ყურებით წარსულისკენ იმ დროს, როცა მომავალში ძალიან კარგი რაღაცა პერსპექტივა ჩანს. ნახოთ, რა პერსპექტივაა ეს და დავასრულოთ. რა პერსპექტივაა ეს და დავასრულოთ. ამ პერსპექტივაზე ფიქრობთ, მაგრამ მარტო ფიქრი არ არის საკმარისი. მოგეთ მატერიალურად და ფინანსურად და კარიერულად ძალიან გიმართლებთ. ოჰ, ოჰ, რა მაგარია. რა მაგარი კარტები ამოვიდა ბოლოს, ამას შეხედეთ. ეს არის პერსპექტივა, რაღაცა ძალიან კარგი. თქვენი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება ჩანს და რაღაცა დიდი სიხარული მოდის. დიდი სიხარული. აი ეს არგანი შეიძლება ითქვას პირად ურთიერთობაზე, კარიერაზე, ჯანმრთელობაზე და ყველაფერ სიკეთეზე, რაც მოდის თქვენკენ. აი ეს არკანი მოასწავებთ ეს. აი ეს არკანი მოასწავებთ ეს ყველანაირ სიკეთეს. რაც განიხილება ოფიციალურ ცხოვრებაში რა, რაც გაგაბედნიერებთ. თქვენ რაც გჭირდებათ აი ახლა. რაც გჭირდებათ შეეკითხეთ აბა საკუთარ თავს. მე მჭირდება ეს და ეს, ხო? აი ეს მოდის თქვენკენ. აი ეს მოდის. კარგი შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ჩვენ წავიკითხეთ ტარო სხვადასხვა ადამიანთა სხვადასხვა სურვილებზე და მათ როლზე სხვა ადამიანების მიმართ და საერთოდ ოჯახის სიტუაციაში, ჯანმრთელობასთან მიმართებაში, ქორწინებასთან დაკავშირებით, სასამართლოსთან დაკავშირებით და სხვადასხვა მიმართულებით განვიხილეთ. მოკლედ, ზოგადად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობთ. მოკლედ რამდენჯერ გავიმეორე უკვე ერთი და იგივე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.